ამ გაზაფხულის პირზე ვინახულე ჩემი სოფელი და მარიტას ნაეზოვარიც. ირგვლივ ყოველივე დამუნჯებულიყო. ნამოსახლარზე მარიტას სახლის ნაკედლარები გაჩანდა. აღარც ერთი ხე არ გადარჩენილიყო მარიტას ეზოში. მხოლოდ ძველი კერის ადგილზე თავისით ბროწეული ამომარვარებულიყო. Ჩემს წინ ახლა დაყვავებული ცეცხლის ფრიანი ბროწეულის ყვავილი მიღიმოდა მარიტას სახესავი დალაგრული. ვუყურებდი მხიარულ მზიან ყვავილს და არ ამჯეროდა რომ მარიტა აღარ ამშვენებს დედამიწას. არც ის მეჯერებოდა რომ ამ მტვერსა და ნაგავში ასეთი ბრწყინვალე ყვავილიანი ხე ამოსულიყო თავის. მართლაც საიდან მოდის სილამაზე? ან სად მიდის? სად იკარგებ? თუ დროებით მიეფარება? ვინ იცის?